პროცესი იწყება იმითი, რომ იჭრება ფორმები. Მოკლედ ეს მოხდა ამების დაფერვა ამ ანგელოზების და ვიყენებ მაქმანებს, რომელიც დედაჩემს ჰქონდა წლების მანძილზე შემონახული და ვერ იყენებდა ვერაფერში, მაგრამ ძალიან უყვარდა და ვერც ელეოდა და გადავწყვიტე, რომ გამოკეთებინა ესეთი საჩუქარი, რომ მისი მაქმანებით გამომეყენებინა და მეჩუქებინა მისთვის ანგელოზები და აქედან წამოვიდა ეს იდეა. Გილოცავთ ახალ წელს, გისურვებთ ჯანმრთელობას, მშვიდობას და რა ვიცი, ჩვენი ქვეყნისთვის უფრო მეტ წინსვლას და განვითარებას.